მოგესალმებით, მეგობრებო. ეხლა უნდა გაჩვენოთ ერთი ძალიან მაგარი რაღაც. მე უკვე გამოვიზაფხულე, არადა ზოგადად ძალიან გვიან ვიცმევდი ხოლმე მოკლე მკლავიანს და შორტს. მაგრამ უკვე ისე ცხელა, რომ დღეს მოკლე მკლავიანით ვარ. გუშინო გავაკეთე ვლოგში თუ გაქვთ ნაყურები, სკამი რაღა იყო და პატარა მაგიდის მსგავსი, ნაჭრით და თაბაშირით რომ გავაკეთე. თქვენ წარმოიდგინეთ და გამაგრდა. ისე გამაგრდა და ისეთი კარგი გამოვიდა, რომ ეხლა მაღაზიაში ვარ. ნახეთ რა კარგი გამოვიდა, წინა კამერით დაგანახეთ. გამაგრდა და ისეთი კარგი გამოვიდა, საყვავილადაც გამოდგება, მაგრამ უფრო მინდა რომ ეს გამოიყენო სკამად და გავაკეთო ამაზე უფრო დიდი მაგიდა და კიდევ ერთი ამზომის, ან ორი ამზომის, სამი სკამი და ერთი მაგიდა. ოღონდ აი აქ კუთხეებში სამფეხის ფეხებზე ნაჭრები ძალიან იმას აქვს, რა ქვია, ძალიან მივატკებინე ნაჭერი და ჩარჩა ეს სამფეხი, ნახეთ, ჩარჩა აღარ გამოდის, მაგრამ არაუშავს, იმიტომ რომ არ იყო გამოსადეგი სამფეხი. ნახეთ რა ლამაზი გამოვიდა. ეხლა ამოვატრიალებ და დაგანახეთ. ესეთი ლამაზი გამოვიდა. პროსტა შემდეგისთვის გავითვალისწინებ, რომ ანუ თაბაშირი არ მომიზელია კარგად და ბურთულაკები იყო. ბურთულაკები იყო თაბაშირის, სადაც იმ ბურთულაკს რო ხელს მოუჭერდით, გამოდიოდა თაბაშირის ფხვნილი. ხო და შემდეგისთვის გავითვალისწინებ და ზედაპირსაც ლამაზად გადავასწორებ რაიმე სწორი ნივთით, რომ პრიალა იყოს. აი ნახეთ როგორი პრიალა მინდა იყოს. ერთი წამით განახოთ. აი აგერო არის პრიალა ძალიან. ეგეთი პრიალა მინდა იყოს. უბრალოდ ეხა ჩემწონას კი უძლებდა, მაგრამ დიდხანს რო ვიჯექი, თითქოს და ჩამოიზნიქა ეს რა. ხო და ეხლა თაბაშირს რომ მოუზილავ მეორე სკამის გასაკეთებლად, დაახლოებით აი აქამდე ჩავასხავ აქ თაბაშირს და რო გამაგრდება უფრო მეტი სიმაგრე ექნება. სიმძიმე კი აქვს, საკმაოდ ძალიან ძიმეა, მაგრამ ლამაზი. ხო და გავაკეთებ ამით მაგიდა და სკამებს, რომელსაც დავდგავ მინდორში და ზაფხულობით ძალიან კარგი იქნება, თუნდაც ყავის დასალევად ან რაიმე ესე ვთქვათ პიკნიკისავით მოსაწყობად. თან ძალიან ლამაზი გამოვა. ხო მე ლამაზ საყვავილეებსაც გავაკეთებ უფრო სხვა სტილისას, უფრო პატარას და ლამაზ, რომელშიც ჩავრგავ ყვავილებს. ძალიან კარგი გამოვიდა და არ მოველოდი. თან დოლივით ხმაკ. შეგძლიათ დაუკრას კიდევაც. ხო. ეხლა ვაიმე წელი მткиვა უზომოდ, აი ასე არ ვარ ესე წელი რა მამატკინა. სიმძიმეებს მე არ ვქაჩავდა არაფერი. ხო და რა მამატკივა ესე წელი, არ ვიცი. მაგიდისთვის ფიქრობ ეს გამოვიყენო ეხლა და ვაიმე. ეხლა დაგანახებთ რო ვიხრები მткиვა ძალიან წელი, მაგრამ დიდია. აი ძალიან დიდია. მრგვალია ესეც. ნახოთ. დავატოლოთ სკამთან შედარებით რამდენით დიდია, დავატოლოთ და მერე გადავწყვიტოთ. უბრალოდ ეს ნაჭერი, რომლითაც გავაკეთე ეს სკამი, ნაჭერსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, კარგი ნაჭერი გამოდგა და ამიტომ ხა ნაჭერი არ მეყვის შეიძლება. არა, ძალიან ბევრი ისა რა ქვია, დიდი. მოკლედ მაგიდად იმას გამოვიყენებ, ძალიან კარგი გამოვა. ხო, მაგიდად გამოვიყენებ მაგას. აი, ოდნავ დიდია ვაფშე. დაჟე პატარა გამოვა საბოლოოდ. ოდნავ დიდია. ეხლა სანამ იმის გაკეთებას გავაგრძელებ, რა თქმა უნდა ცივი ყავა. სახლში ისე სასიამოვნოდ გრილა, იმის ბეტონის და ცემენტის სახლია და გრილა ძალიან სასიამოვნოდ. ცივი წყალი მაცივარში არ ნადება და კრანის წყლით ვაკეთებ, მაგრამ ყინულები მაქვს და ყინულებს დავუმატებ. შაქარი. ანუ ცივ ყავას როცა ვაკეთებ, პირველ რიგში უყრი შაქარს და ცხელს რო ვაკეთებ, ჯერ ყავა და მერე შაქარი.
პატარა ჭიქაში. რავით ხელი გავაკეთე და მე მგონი წვენი წესით კი უნდა გამოუშვეს. Ара да дитхас. Дитхас არ მიткვეფია, მარა რა ვიცი წყალს ჯერჯერობით ბევრი წყალი არ აქვს. გეცოდინებათ რომ ეწყლიანი ცივი ვიყავ ამიყვარს. ხარა ზე მინდა გესაუბროთ ეს ქათამი თუ ჩაიგდებს ენას. ზოგადად მე YouTube-ზე მოვედი რა კონტენტით, იცით? ყოველდღიური ვლოგებით. ანუ მეჩვენებია თუ რას ვაკეთებ ყოველდღიურად. მაგრამ ზოგი ფიქრობს, რომ ძალიან მოსაწყენი, ანუ თავიდან დავიწყე ძალიან დიდი ვლოგების გადაღება 40 კარგი 45 წუთი, 50 წუთი ეგეთი ვლოგების გადაღება დავიწყე. მაგრამ მე ერთი პერიოდი დიდი ვლოგების გადაღება შევწყვიტე და ვიღებდი პატარა 20 წუთი ყველაზე დიდი. ხო და ხანდახან ძალიან დიდხანს გრძელდება ხოლმე და ამ 20 წუთში ვერ ვატევ ხოლმე ყველაფერს. ვაჩქარებ კიდევაც ვიდეოსთან. ხო და ამიტომ ზოგი ვიდეო დიდი გამოვა, ზოგი პატარა და იმედია ყურება არ გბეზრდებათ დიდი ვლოგების. კომენტარები თუ იქნა ჩართული, დაწერეთ დიდი ვლოგები გადავიღო თუ პატარები, საშუალოები, რავი. კაფს მოვაკლებ ახლა და წყალს დაუმატებ წავალ. გავაზავებ. აი ესე კარგად გავაზავე. ესეთი მიყვარს მე ბევრი წყალი და ნაკლები კაფე, ოღონ წყალი არ უნდა იყოს, ეხა წყალწყალა ყავის გემო უნდა ქონდეს. მაგარია ძალიან. ვაიმე. როვდგები როგორ მტკივა წელი ღმერთო. რისი ბრალია კი, მაგრამ ვერ ხვდები. ისე ამ ბოლო დროს მინდა ხშირად, ანუ ხანდახან არის მომენტი, როცა მინდა ხშირად ვლოგი გადავიღო, მაგრამ იდეები არ მაქვს თუ რა გავაკეთო ამ ვლოგში. ხო და უბრალოდ ჩავრთავ კამერას და რასაც კამერის გარეშე ვაკეთებ, იმას ვაკეთებ კამერითაც. ახლა ერთი რაღაც უნდა გითხრათ, ალბათ გაინტერესებთ. ვიციან თუ არა ოჯახის წევრებმა, რომ YouTube-ზე ვდებ ვიდეოებს და ვარ ვლოგერი.
სხვათა შორის დიდი ხანია, დაახლოებით 3 წელია, შეიძლება მეტიც, რომ მინდა ვიყო ვლოგერი. უზომოდ მიყვარდა ეს ყოველდღიური ვლოგების გადაღება და დიდი ხანი მინდოდა ყოფილიყავი ვლოგერი. ანუ YouTube-ზე ზოგადად YouTube ისე მიყვარდა, რომ ყოველთვის მიყვარს კიდევაც, რა თქმა უნდა. რომ ყოველთვის მინდოდა YouTube-ზე ყოფილიყავი, ესე ვთქვათ, დამედო ვიდეოები და მყოლოდა ფართო და ბევრი საზოგადოება. მაგრამ აუ, ფიქრობდი, რომ ძალიან რთული იყო ეს. ანუ TikTok-ი ბევრად უფრო მარტივი პლატფორმა მეგონა გამომწერების მხრივ, ვიდრე YouTube-ი. მაგრამ აი, მთელი გულით და სულით რომ მიუდექი ამ საქმეს და მთელი ჩემი ენერგიები, ძალები რო ჩავდე ამ YouTube-ის ვიდეოებში, ნელ-ნელა ხვდები, რომ თურმე არ ყოფილა YouTube-ზე რთული იყო YouTube-ერი. ისეთი, რომ მკავდეს ბევრი მაყურებელი, ისე ვთქვათ. აი, ას გამომწერამდე ძალიან რთული იყო ასვლა. პირველი 100 გამომწერისთვის დამჭირდა 1 თვე. შემდეგ 3 დღეში მეორე 100 გამომწერი მომემატა. მერე 1 დღეში 60, ეხა მყავს 260 დაახლოებით. ამ ვიდეოს სანამ დავდებ, თუ მოიმატებს, არ ვიცი. ხო და თურმე ნელ-ნელა ხვდები, რომ YouTube-ზე რთული არ ყოფილა YouTube-ერობა. რა გააჩნია ახლა, რა კონტენტს იღებ და როგორ შეიძლება ისეთ კონტენტს იღებ, რომ ხალხს საერთოდ არ აინტერესებდეს და არ გიყურებდეს. მაგალითად, ახლა ვლოგერობა ძალიან ისეთი კარგი კონტენტიც არაა, მაგრამ ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს და საზოგადოება ზოგადად მოწონს ხალხს ვლოგებზე ყურება. ისე კარგიც არის, იმიტომ რომ ადამიანებს, ქართველებს, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს ვიცნობთ უფრო ახლოდან. მაგალითად, მე შეიძლება ვიღაცას სულ არ ვიცნობდე, მაგრამ YouTube-ზე დაიწყოს ვლოგერობა და ვუყურო მის ვლოგებს და გავიცნო, იმიტომ რომ ვლოგში ახლა მე რო თქვენ ყველაფერს განახებთ და ყველაფერს გიყვებით, ისეა სხვა ვლოგერებიც. ხო და რას გიყვებოდით? თუ გიოცნებიათ YouTube-ერობაზე და გაქვთ თქვენი არჩეული კონტენტი ისეთი, რომელიც არის, ესე ვთქვათ, ფასდება საქართველოში, აუცილებლად გირჩევთ, რომ დაიწყოთ, ოღონდ სიზარმაცე გადადოთ გვერდით და მთელი თქვენი შრომა და მთელი თქვენი ენერგია ჩადოთ ვლოგერობაში. ანუ 3 წელიწადია ძალიან მინდოდა ვლოგერობა, თქო რო ვიძახდი. დავდებდი 1-2 ვიდეოს YouTube-ზე, მერე დამეზარებოდა გაგრძელება ვიდეოების, წავშლიდი, გავაუქმებდი აკაუნტს და ანუ ასეთი სიზარმაცეები იყო, მაგრამ დავძლიეს სიზარმაცე და თქვენც გირჩევდით, თუ გინდათ მართლა ძალიან მთელი გულით და სულით, თუ გინდათ ვლოგერობა, დაიწყოთ. რადგან არ არის რთული. თავიდან არის რთული, მაგრამ მე ნელ-ნელა უფრო მეტი ხალხი გიცნობთ და უფრო მარტივდება ეს საქმე. მე მაგალითად უკვე ძალიან ბევრმა ისეთმა ვლოგერმა დამიკომენტარა, რომელიც არის YouTube-ზე არანაკლებ ცნობილი, ესე ვთქვათ.
მაგალითად რა იყო, ანუ ისეთმა ვლოგერებმა დამიკომენტარა, ვინებსაც მე ვუყურებ და ძალიან დიდ პატივს ვცემ და ძალიან მომწონს მაგათი ვიდეოები. ერთი სხვათაშორის ნინი კვირიკესაც აქვს ჩემი ვიდეო ნანახი, მაგრამ კომენტარები გათიშული იყო, მინდოდაო დამეწერა კომენტარი, მაგრამ გათიშული იყო. ნინი კვირიკეს აქვს დაწერილი კომენტარი, კიდევ ნანა და იტალია უფრო ახლოდანო თუ მანანა თუ რაღაცა, კიდევ მუკბანგერი რომ არის თუ იცით, ახალი დამწყები იუთუბერი და კიდევ ორ ვლოგერს აქვს და ანუ სულ საერთო ჯამში ისეთ ხალხს რომლებსაც მე ვუყურებ 1, 2, 3, 4, 5 ვლოგერს და მუკბანგერს აქვს დაკომენტარებული ჩემს ვიდეოებზე. რაც ძალიან მახარებს, უბრალოდ ეხა ყველა სახელს და გვარს ვერ დავიმახსოვრებ რა აწერიათ ყველას YouTube-ზე არ მახსოვს, მაგრამ ვუყურებ ხშირად. უბრალოდ რაც მე თვითონ დავიწყე ვლოგერობა, იმის მერე ვერ ვიცი. ალბათ ვლოგერებს, ვინც ხართ ვლოგერები, ალბათ გეცოდინებათ 1000 ერთხელ თუ მაქვს იმის დრო, რომ სხვის ვლოგს ვუყურო. თორემ სანამ ვლოგერი გავხდებოდი, ძალიან ბევრს ვუყურებდი და ძალიან დიდ დროს ხარჯავდი ვლოგების ყურებაში. მაგრამ ეხა 1-2 ვიდეოს თუ უყურებ 1000 ერთხელ, იმიტომ რომ მართლა ვინც არიცით, დიდი დრო იხარჯება. ძალიან დიდი ამ ვლოგების ჯერ გადაღებაში, მერე დაედიტებაში, იქ ედიტის დროს უნდა უყურო, ხო არ გამოგრჩა რამე, ხო არ ისეთი რამე ხო არ მოხდა, რომ არ გინდა სიტყვაზე გამოჩნდეს ვიდეოში. მამა ჩემი მირეკავს და დაგიბრუნდა. ყავა დავლიე, ჰამაკიდან გადმოვინაცვლე ახეთ მამიკომ და მირეკა და კაი ხანი ვილაპარაკეთ. ხვალ გადის სამუშაოზე, ხო და ეხა დაგემშვიდობებით და ის სკამი რო გაჩვენეთ, მაგიდა და სკამის გაკეთების ვიდეოს ცალკე გადავიღებ, იმიტომ რომ დღეს არ მეცლება მაგისთვის, ეხა უნდა წავიდე და გუში რო მოგიყევით, მეზობელთან უნდა გადავიდე ტრაქტორით, გადმოვიყვანო, დავაფრეზინო ბოსტანი და მერე დაურეკო დეიდა ჩემს, გადმოვლენ და დავთესავთ კარტოფილს. დღეს უნდა დავთესოთ, თორე დაგვიანდა ისედაც. ხო და დაგემშვიდობებით ეხლა, აბა დროებით.